ეს იყო პროპორციული, ადეკვატური რეაქცია და პასუხი უბინძურეს პროვოკაციაზე. ფიზიკური ანგარიშწორება ამერიკის საელჩოში არც ერთი ქვეყნის კანონმდებლობა ღირსების შელახვას არ ამართლებს. ეს იყო პროპორციული პასუხი, ასეთი ამერიკის საელჩოს ტერიტორიაზე. ტევე პირველის დამფუძნებელზე ვატო წერეთელზე თავდასხმაში მონაწილე ქართული ოცნების დეპუტატის ანრი ოხანაშვილის პირველი კომენტარი. ოხანაშვილი მომხდარს არ უარყოფს და ადასტურებს, რომ ვატო წერეთელზე თავდასხმა ნამდვილად მოხდა, თუმცა თავს იმით იმართლებს, რომ წერეთელმა ეს დაიმსახურა. ოხანაშვილი თანახმა გასაჯაროვდეს ყველა ვიდეო ჩანაწერი, რომელიც საელჩოს აქვს, და ამტკიცებს, რომ მედია მენეჯერმა უბინძურესი ქმედება ჩაიდინა და ასე დროს ყველა ადამიანი ვალდებულია ღირსება დაიცვას. ქართული ოცნების წევრი ვატო წერეთელს მოუწოდებს ჩაიტაროს ექსპერტიზა, თუ რა მდგომარეობაში იყო მისული საელჩოს ღონისძიებაზე. მისი თქმით, ადგილი ჰქონდა განგრძობად პროვოკაციას. გავრცელებული ინფორმაციით, ინციდენტში ანრი ოხანაშვილის გარდა ირაკლი ზარქუა, ბექა ოდიშარია და ლევან მგალობლიშვილი მონაწილეობდნენ, თუმცა როგორც შემდეგ გახდა ცნობილი, ოდიშარია და ზარქუა კონფლიქტის განმუხტვას ცდილობდნენ. ადგილი ჰქონდა სიტყვიერ პროპორციულ პასუხს, რაზეც მის მხრიდან ასევე განხორციელდა შესაბამისი ქმედება და იქ მოხდა შეხლა შემოხდა. იქ ცემატყება, რაღაცა ძირს დავარდნა და ასე შემდგომ იყო, ადგილი ჰქონდა შეხლა შემოხდა. აბსოლუტურად გამიზნული, როგორც ჩანს დაგეგმილი უბინძურესი საქციელი. არც ერთი ქვეყნის კანონმდებლობა ღირსების შელახვას არ ამართლებს. ეს იყო პროპორციული პასუხი, ეს არ იყო ჩემი მხრიდან არ მომხდარა არც ღირსების შემლახველი და არც აბსოლუტურად არაადეკვატური პასუხი. არც ერთ ჭიქა არ გვეჭირა, ჭიქა ეჭირა ღვინიცავსე ბატონ წერეთელს, რომელმაც შემდეგ მოიქნა და ესროლა მგალობლიშვილს. ძალიან მწვენია, რომ თან საათ აი ესეთ მნიშვნელოვან ღონისძიებას. მაგრამ კიდევ უნდა ვთქვათ, რომ პროვოკაცია სადაც არ უნდა იყოს. ყველგან არის მიუღებელი და სადაც მოხდება, ყოველთვის ექნება რეალობა, ის არის, ექნება ასეთი პასუხი. მე შეჩეული ვარ ამ სიბინძურეს. ჩემ ცხოვრებაში სკოლის ასაკში არ მიღია სხვა სამკაცნაერთად ერთი კაცის მიმართ ანგარიშწორებაში მონაწილეობა და ეხლა მით უმეტეს პარლამენტის წევრები ვართ. სამწუხაროდ შეხლა შემოხლა ვერავირიდეთ. ჯგუფურ დანაშაულსა და ფიზიკურ ანგარიშწორებაზე საუბრობს ტევე პირველის მფლობელი ვატო წერეთელი. ის არ გამორიცხავს, რომ თავდასხმა ანრი ოხანაშვილთან ერთი წლის წინ პარლამენტში მომხდარ შელაპარაკებას უკავშირდებოდეს. მისი თქმით, ოცნების დეპუტატს შესაძლოა წყენა ისევ გულში ჰქონდა. მედია მენეჯერი ამერიკის საელჩოსგან ვიდეო კამერების ჩანაწერების გასაჯაროვებას ითხოვს. თავის მხრივ საელჩომ განცხადება გუშინვე გაავრცელა, რომელშიც წერია, რომ მომხდარ სწავლობენ. ამერიკის საელჩოს ტერიტორიაზე მომხდარ ინციდენტს არაერთი თვითმხილველი ყავს, რომლებიც წყვებიან, რომ ტევე პირველის დამფუძნებლის მხრიდან პროვოცირებას ადგილი არ ჰქონია. მედია მენეჯერები ამბობენ, რომ წერეთელს ხელი ოხანაშვილის გარდა ლევან მგალობლიშვილმაც დაარტყა. ჟურნალისტებს მედიას გაეცით კითხვები. უთავმოყარეო შენ. შეუთავმოყარეო. გამომიქანა ხელი, სანამ მოვედი გონს, იქიდან მგალობლიშვილმა მეორე დამაწია და ჯგუფური თავდასხმა იყო. იყო ერთი წლის უკან ინციდენტი პარლამენტში, სადაც მე და ანრი ოხანაშვილს მოგვივიდა შელაპარაკება, არ ვიცი, ალბათ გულში ჰქონდა ჩადებული და დაბოღმილი იყო და სადაც მიეცა საშუალება გადაწყვიტა ჯგუფურად გაეკეთებინა თავდასხმა. ფინაბიჯით მოგვიახლოვდნენ ეს პარლამენტის წევრები, განსაკუთრებით დახო ოხანაშვილი მოდიოდა ძალიან ასე აგრესიულად, აი რაღა ლამის შუბლის შუბლზე მიადო ვატოს, რაღაცა უთხრა ვერ გავიგე, მაგრამ ოდნა ვატოსგან უკან ვიდექი და პირდაპირ ეს გამოუქანა და თხლიშა სახეში, რა, აი გააწნა სილა. მერე ოდიშარიამ დაიწყო ერთგვარი გაშველება, ზარქუა იგინებოდა, ეს უბრალოდ მახსოვს, და მერე უცებ ეს მე გვარი არ უცოდი აღმოჩნდა მგალობლიშვილი, რომელიც აი ეს გადმოწუდა და მე ხა მეც ჩავერთე ამ გაშველებაში, იმიტომ რომ ეს შოკში ვიყავ, მე ხალხთან რასაკეთებ და აი ისეთი სილა გააწნა, მოკლედ ამ გალობრიშნა მეც მომხდა ლამის აი ეს ისა რა ქვია, უბრალოდ მაღალია ძალიან და მოკლედ მთელი ძალით ჩაათხლიშა ვატოს. მოძალადე უნდა დაისაჯოს და თავდასხმაში მონაწილე დეპუტატებმა მანდატი უნდა დატოვონ. კრიტიკული მედიის წარმომადგენლები ანრი ოხანაშვილისთვის და მასთან ერთად კიდევ სამი დეპუტატისთვის პასუხისმგებლობის დაკისრებას ითხოვენ. მათი აზრით, ამერიკის საელჩოს ეზოში მართველი გუნდის დეპუტატის მხრიდან მედია მენეჯერზე თავდასხმა ხელისუფლების აგრესიული რიტორიკის მორიგი გამოხატულება. მედიის წარმომადგენლები ფაქტზე გამოძიების დაწყებასაც ითხოვენ. ეს არის, ფიქრობ, დანაშაული, რომელზედაც ერთის მხრივ სახელმწიფომ უნდა გასცეს პასუხი და მეორეს მხრივ თავარი სიმძიმე მოცემულობიდან გამომდინარე ცხადია, გადაინაცვლა ამერიკის საელჩოზე. რეალობაში კი მიმდინარეობს ის, რომ ქვეყანაში ახლა აფორმებენ კადიროვის ხელისუფლებას. კადიროვში, ამის ყველაფრის სათავეში, რა თქმა უნდა, არის
Ղարիբաշვილი, Рамзан Кадыровы, потому что миси кмедеба да миси политика мхолод Кадыровшина. Америки салчос территорияზე განვითარებული მოვლენები პოლიტიკური განხილვის მთავარი თემაა. ოპოზიცია ითხოვს, რომ ქართული ოცნების დეპუტატს პასუხისმგებლობა დანაშაულის შესაბამისად დაეკისროს. Ამბობენ, რომ ძალადობის წახალისება დაუშვებელია. Ხელისუფლების ოპონენტების შეფასებით ეს არის გზავნილი, რომ ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ქართული ოცნება ყველაფერზე წავა. Საკანონმდებლო ორგანოში უნდა დადგეს პასუხისმგებლობის საკითხი იმ ადამიანებს, ვინც იძალადა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ას ტერიტორიაზე საალჩოზე ჯერ წარმოუდგენელია რაზეც საუბრობ საერთოდ საალჩოში მოხდა ძალადობა დეპუტატების მე დარწმუნებული ვარ რომ არავის დასჯას არაპირებს ქართული ოცნება ქართული ოცნებისთვის მიუღებელია ყველა ვინც არის ევროპის მომხრე ქართული ოცნებისთვის მიუღებელია ყველა ვინც არის ქართული ოცნების კრიტიკოსი ძალის გამოყენებას აგრესიას პოლიტიკაში არანაირი გამართლება არ აქვს დაკავებულია ნიკა გვარამია ერთ-ერთი კრიტიკული მედიის მენეჯერი და ფიზიკურად გაუწორდნენ მეორე მენეჯერს და მფლობელს, ხო? ეს არის ძალიან მძიმე, ამას გამართლება არ აქვს და ურჩევ ან იოხანაშვილს და სხვა კოლეგებს თუ პარლამენტის წევრებს, ვინც ართული იყო ამიციდეთში, თავის მართლობის ნაცვლად ბოდიში მოუხადონ საზოგადოებას. ძალიან გულიწყდება, რომ ამიციდეთს არ შევესწარი. საქართველოს ტერიტორიაზე რო იჭუბა, ალბათ უკეთესი იქნებოდა. ამერიკის ტერიტორიაზე ჭუბი ამდენი ხალხის თანდასწრებით, მე მგონი მაინც არ არის მისაბაძი საქციელი. ძალადობა დასაკვირველია, დასაგმობია. Да, то, а ორჯერ და 10ჯერ მეტად არის დასაგმობი ისეთ ადგილას, სადაც თუ მოხდა ეს ძალადობა მოხდა. ხელისუფლების სრულ ისტერიკას ხედავთ, ოღონდ თუ ადრე ოპონენტებზე ანგარიშწორებისთვის იყენებდნენ ძალადობრივ ჯგუფებს, ეხლა ისტერიის ისეთ ფაზაში არიან, რომ თვითონაც არ ერიდებიან ხელის გასვრას, თან ეს ხდება ამერიკის საელჩოში და ტრადიციულად უტიფრად ამ ძალადობას ფუთავენ ქართველობით და ვაჟკაცობით, სინამდვილეში ამ ადამიანებს არაფერი საერთო ამ ცნებებთან არ აქვთ. მართველი გუნდი კი თავის მართლების რეჟიმშია, ირწმუნებიან, რომ ამერიკის საელჩოში ტევე პირველის დამფუძნებელმა მძიმე პროვოკაცია მოაწყო, ანრი ოხანაშვილს კი ნერვებმა უმტყუნა. ყველა იცის რა როგორ მოხდა და ძალიან სამწუხაროა, რომ უკვე მეორე შემთხვევაა, როდესაც კონკრეტული საელჩოს ტერიტორია გახდა პროვოკაციის მოწყობის არეალი. Ну, რაც ახლა მანდატების დატოებას აბსურდია, რა თქმა უნდა, იყო მძიმესი პროვოკაცია და ამაზე კანონისა და ეთიკის ფარგლებში მიიღო პროვოკატორმა პასუხი ჩვენ ვერ დავეშვებით ჯუტას დონეზე. ეს არის ძალიან მარტივი რამ. შესაბამისად, ჩემი პოზიციაც ნათელია. მეც იგივეს გავაკეთებდი, რა თქმა უნდა. ჯობდა არ მომხდარიყო, სხვა არ გადასული გავარქვა თუ რაღაც უტიფარი უკიდურესად მძიმე შეურაცხყოფა, რომელმაც შეიძლება ადამიანის ყოფილებიდან გამოიყვანოს, მე მაინც ფიქრობ, რომ არის პროვოცირებული და დაგეგმილი აქცია. მძიმე პროვოკაცია იმისა, რაცაც შეიძლება გამოიწვია კონფლიქტი. ამას მოყვა შელაპარაკება მძიმე შეურაცხყოფას, რომელსაც კონკრეტულად ვერ საუბრობ, ადამიანურად, ასე ვთქვათ, ისეთი ფორმით ამასთან დაპირისპირება, რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ, რომ ნერვებმა უმტკუნა ადამიანს ისეთი მძიმე იყო შეურაცხყოფა, რომელიც მიატენეს ადამიანს. აბსოლუტურად მტკნარი აბსურდია პირდაპირ ვთქვათ, მოთხოვნა მანდატის დატოვებისა. მტკნარი აბსურდი. მომხდარს გმობს საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია და მართულ პარტიას პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებისკენ მოუწოდებს. ქარტია ასევე მოუწოდებს მართულ გუნდს გაემიჯნონ მათი წევრების ძალადობრივ ქმედებას, რათა შემდგომში კიდევ უფრო არ წაახალისონ მედიის წარმომადგენლების მიმართ ძალადობა. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია გმობს მართველი პარტიის დეპუტატების ძალადობრივ ქმედებას და მოუწოდებს მათ აიღონ პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ქარტიის შეფასებით მედიის წარმომადგენლების მიმართ ძალადობა განპირობებულია ერთი მხრივ ჟურნალისტებზე ძალადობის გამოუძიებელი ფაქტებით და მეორე მხრივ ხელისუფლების წარმომადგენლების აგრესიული რიტორიკით. მნიშვნელოვანია, რომ ძალადობრივი ქმედება არ გახდეს მედიის მისამართით დანაშაულის კიდევ უფრო მეტად წამახალისებელი. ინციდენტი გუშინ ამერიკის დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე მოხდა. ტევე პირველის დამფუძნებელი ვატო წერეთელი აცხადებს, რომ საალჩოს ტერიტორიაზე ქართული ოცნების დეპუტატები თავს დაესხნენ. ანრი ოხანაშვილმა და ლევან მგალობლიშვილმა კი მას ხელი დაარტყეს. რა მოხდა რეალურად ღონისძიებაზე, ამას ახლა პასუხი ამერიკის საალჩომ უნდა გასცეს.